მოგესალმებით მეგობრებო, ყველას დაგიბრუნდათ გიორგი წამალაძე, აბა როგორ ხართ? დღეს ჩვენ გადავიღებთ განსხვავებულ ვიდეოს კომპიუტერში Minecraft-ი. ეხა გეტყვით ერთ რაღაცას. ჩემი კომპიუტერი გაფუჭებული იყო, ეს ჩემი დის კომპიუტერია მათ ხო არა და ხო, კაროჩე. და რაღაცას გეტყვი. აი ეს რამდენი ნივთი რატომ აქ დაიმუნდები, რატომ აქ ესეთი სახლი, ლოგინი, ესეთი ადგილი და ესეთი ადგილი, ამას გეტყვით. ანუ კრეატივი და მართლა არ გადმოვიტანე, საერთოდ კრეატივი ერთხელ თუ სამჯერ მაქვს თუ ორჯერ გამოყენებული. კრეატივს აღარ ვიყენებ და ანუ ვიდეოებს კი ვიღებდი, მაგრამ არ ჩაიწერა სამწუხაროდ, რაღაცამ გაქრაშა და მაგის გამო არ ჩაიწერა. ამიტომ ეხლა მოკლედ აქ ვარ და Minecraft-ს ვიღებ და წავედით. ჩემი პირველი Minecraft-ის ვიდეოა ეს. აქ ესე გავაკეთე იმ ვიდეოში, მაგრამ არა იტვირთა ეგ ვიდეო სამწუხაროდ. და ხო, მოკლედ ცოტა ცუდი ჩასასვლელი კია. წავიდეთ ახლა ხეები მოვჭრათ. წავიდეთ. დალაიქეთ მეგობრებო ვიდეო და გამოიწერეთ არხი აქვე გეტყვით. აი ესე ძალიან ბევრი ხე მჭირდება, იმიტომ რომ რაღაც უნდა ავაშენო ჩემ სახლში, იქით გათხრები გველოდება. ოხ, მაუსმა გაჭედა. სო. წავიდეთ ახლა. აუ, ეს ფერი ბლოკები არ მინდა, სხვანაირი ფერი მინდა. წავედით. აი, ეს არის. დალაიქეთ. დღეს გელოდებათ მაგარი ვიდეო. აუ, გამიტყდა ნაჯახი, კაი რა, მეღადავები. კიდე არა უშავს. ეს დაიმუნდები სხვათა შორის მაინიკში ვიყავი იმ ვიდეოში და არ დაიდო. წავიდეთ ახლა მოკლედ, კაი 14 შეიძლება არ გვიყვარს, დავაჭეროთ ახლა ამას და ესე ოხ, შენი. უი, აქ ერთი მქონია, მაგრამ ესეც გატეხილია. 56 ხე არის. შევაერთოთ ახლა. ხმალი გადამივარდა. აქ გადაგდება ხო შემეშანა. წინ წასვლის მაგივრად ქუს დამეჭირა ხელი. აუ, ეს რა წვალება ჩემი გაკეთებული იმისა. ოპა, წავიდა, დალაიქეთ. აი აქ ესე იყოს შეჯერობით და მოდი ხა. აი აქ წავალ რამოდენიმე ბლოკით და რაღაც უნდა გავაკეთო აქეთ. რამე იქნება, რა იყოს აქეთ გაკეთებული? რავი, გავაკეთებ. წავიდეთ. დალაიქეთ მეგობრებო, კიდე შეგახსენებთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. მადლობა 27 გამოიწერეს. ვინც დალაიქა და გამოიწერა არხი, მართლა ძალიან დიდი მადლობა. და ვისაც არ აქვთ, თქვენც გამოიწერეთ, რომ გამახაროთ. კარგი. ხა აქეთ გავთხაროთ. ძალიან ბევრი მაქვს სათხრელი მეგობრებო. მოიცა, ესე იყოს ხო? ნახეთ. ესე რომ წამოხვალ, აქეთ იქნება რა არის ეს საკუჭნავ თუ რაცა ხო რა. რას ეხია? იქით თუ წახვალ ესე და აქ რამე იქნება, ხო, აქ იქნება. აქ იყოს კი კაი იდეა. ცოტა ბევრს გავთხრი, რომ მერე გამოვიდეს. აი აქამდე გავთხრი, წავიდა. ჩირაღდანი დავდო ახლა. სო განათდა რა კაია. და ახლა გვერდებს იმას ვიძავ, რა ქვია, რა ჯანდაბა ქვია, ისა გავთხრი გვერდებს, გვერდებზეც გავთხრი რა. ეწოდე გიბრუნდებით. ვაგზელებთ. აქ გავთხაროთ, მოდი ცოტა, აი აქამდე, ხო? რამეს გავაკეთებ, რამე ვიდეოებსაც უყურებ და რამეს მოვიფიქრებ. So, ესე რაღაცას გავაკეთებ აქ, იქით კიდე გავთხრი მერე და შემდეგ ვიდეოში გავთხრი იქი და აქაც გავთხაროთ ეხა ოთხ მაგათ. შეიყოფა? არა, არ ცოტა კიდე. აუ, იქაც ნახვება, აქამდე ყოფა, კი, ამას ყოფა. გაიწევი. ზედმეტი გავთხარი ცოტა მიცა. всё. წავიდეთ ახლა ჩვეულებრივი ხეები მოვჭრათ, აი მორისავი თუ რა ჯანდაბაც არა. ამამდე მოიცოდეთ. ნაჯახი მე გატეხილი გავაკეთებ ახლს. შევიდეთ ესე და გავაკეთოთ ნაჯახი. ოპა, ნაჯახიც გვაქვს. წავიდეთ ახლა მოკლედ ხეები მოვჭრათ ხო. აუ, ღამეა, მოდი დავიძინებ ჯერ. მანამდე დალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არ. წავიდეთ ახლა გავიდეთ აქ. აი ჩვეულებრივი ხის მორები როა თუ რაცა ეგენი ჭირდება ეხლა მარტო. აი ესენი ჩვეულებრივი რო ჩავსვა რა, ანუ ვოძივით იდგეს რა. ძალიან ბევრი გჭირდება, რადგან ისა ხო რამე უნდა ავაშენო რა. რამე რა, ანუ ხო რაღაცებს ავაშენებ, კაროჩე იქით არის საკუჭნო, იქ იმიტომ მაქვს გამოჭრილი ცოტა რო ლოგინი და რო ხედავ, იმიტომ მაქვს რომ შუშები ჩავდგა და უფრო ლამაზი იქნება ჩემი აზრით. თქვენი აზრი რა უნდა ქნათ, რა თქმა უნდა დაწეროთ კომენტარებში. და რა გავაკეთო, თუ გინდა ეგეც დაწერეთ. მე კი მოვიფიქრებ ხოლმე, მაგრამ ხო თქვენი აზრით მაინტერესებს. აუ, შეუღებე შემთხვევით, კაი, არა უშავს. სხვათა შორის, ჩემმა მეგობარმა ზაზა ჯაშიაშვილმა თუ ხო ზაზამ ისა 3 თვის შემდეგ გააგრძელა დაბრუნდა YouTube-ზე და დადო ნელა ზვიადის ვიდეო. გადადის მაგის არხზეც და დაალაიქეთ ვიდეო. შინდელერა 11 ქვია. შინდელერა 11 ქვია. აი ჭამ მუკბანკის ვიდეოებს რო იღებდა, ხო მაქს ლიპი რო ერქვა ჯერჯერობით, ეგ დაბრუნდა და ახალი სახელიც დაიწერა. რამდენი გვაქვს აბა ნახოთ. 35 გვეყოფა კი არა, რა ვიცი, კიდე დაგვრჩება ალბათ. წავიდეთ, გამიჭედა მოიცა. მეგობრებო, ამის მერე დაიდება კიდე ერთი ვიდეო Minecraft-ის და მერე უკვე ხო რამეს ძაღლი, ძველი მაქვს. აუ, ძველი ან მაქვს არა და რამდენი სკელეტონი მოვკალი, აუ წამოცუგა რა. ხორცი მაინც არ მაქვს. ფუშინი, კაი რა. წაღლო დამელოდე და 6 წელში დაბრუნდები. 6 წელში დაბრუნდებით ახლა. არ ხდება, აი ისე. ავედით, წავიდე გაგიკარები. მე შუშებზეც უნდა დავჩალიჩდე რა. სად იყო? გადმოვიტანოთ. ვერ ვიღებ. What the hell? რა არის ძმა? ეს ნორმალურად ხო ეხლა არ გავაგიჟე. გაჩენილო. აუ, რამ გაჭედა ეხა, კარგი რა ბიჭო. აუ, შუა ვიდეოს დროს არ იღება, ნახე რა. თავიდან ვცადოთ აბა. რა ჯანდაბა უნდა, სხვებს ვიღებ აიდა. აუ, კაი მეგობრებო, არა უშავს რა, შემდეგ ვიდეოში გავაკეთებ. რამ გაჭედა რა. არა უშავს. კაი, ნუ მოკლედ, ჩვენი ვიდეო დასასრულს მივიახლოვ და გემშვიდობები და ეხა დაიდება მეორე ვიდეო. ნახვამდის. მეორე ვიდეოს დაელოდეთ.